გამარჯობა! დღეს ვარანკინგებთ საჭმელს. დედაჩემს არ უყვარს ბურგერი, ამიტომ ვისაც უყვარს მისგან დავაყენოთ მეორე ადგილზე. თორე 1, დავაყენებთ 2, 3, 4, 5 იმედია დაალაიქე. აუცილებლად გამოიწერე რომ არ დამკარგო და შემდეგში 500 ლაიქის მერე გავაკეთებთ კიდევ მე და მილენა ერთად. შოკოლადის ტორტი რა ლამაზია. ცოტა მეტი კრემი აქვს, მაგრამ ძალიან ლამაზია. ნაყინი ნაყინები ვიღაცას უნდოდა ძალიან ამ ბოლო დროს. აი ამ მესამეს. ჰოთ-დოგი გვიყვარს. თითქოს. აუ ნაყინის ადგილას უნდა დამედგა. გვიყვარს? კაი, ხა იყოს მეხუთეზე. მეხუთეზე იყოს. დონატები მე ძალიან ჩვეულებრივად ვუყურებ დონატებს. სკეიტი, აი. რა არის? სკეიტი. სტეიკი. სტეიკი. სტეიკი, სკეიტი. სტეიკი პირველზე? არა. არა. მეექვსეზე კაი. იყოს. არა. სპაგეტი, პიცა. აი ეს პიცა პირველ ადგილზე, სუში, როლები და ბოლოს აა, ქათამი ბარკალი. KFC-ს. ხო, KFC არა მგონია, არა, ნუ მოკლედ აი ბარკალი და ტკბილცხარი სოუსით რაღაც ასეთია. ბევრი ლაიქები და კომენტარები მეგობრებო, თუ მოგეწონათ 500 ლაიქის მერე აუცილებლად მეორე ნაწილი იქნება. სკეიტი..